Tekla Narimanishvili, merve klaseli. Gamarjoba. Gamarjoba. Didi matlobunat svarstis. Kipar Sandersoni. Rodis tsaikitkha pirvelat. Albat shobule matlobunat kitkhas pirvelat. Konkretulad ar makhsos romeli mtskhapari momezna pirvelat, magram makhsos rom miqvarda ramodelme je kitkhovdi bevje. Da qvel ai qvelaze magrad romeli da gamasonda, imito ro zugeti, aravis bavshvistvis sakmaot sheupereblad imachta bavshvi ro viqavi, rotsa qitkhobdi, da ragatsa tragikulad tavdeboda, tumtsa mere miqhti ro chemze ragatsa emotsiure gamtarebaze sted izurna am tsignebma, imito rom chota adre, magram nu sevdasatsvezi are. Kivilsvezi are miqhti ro marto me ar sheizleba metkino, svasa sheileba ragatsa tkiodes. Shen shemtkhovashi romeli მე მახსოვს სევდიანი მახინჯი ხვის ტუტული, ასევე ყინულის დედოფალი, ბევრი მოკლედ ბერჟე მოხდა კითხული და სევდასთან სუცილდა. Მადლობა. სკოლის პროგრამაში რა შეიცვალა ამ წლების განმავლობაში, სანამ მოღვაწეობდა, მანამდე სანამ გადაწყვიტავდი მითუმეტეს შენც მოსწავლე იქნებოდი ნატა, რა შეიცვალა მიდგომა? ბავშვებისადმი განკუთვნილი წიგნების არეალი გაფართოვდა, დღეს უფრო მეტი იწერება, ვინმე დაუშვათ ზრდასრულების ლიტერატურიდან გადაინაცვლა საბავშვოში, რა ხდება? Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩემთვის და პედაგოგებისთვის და ბავშვებისთვის. სკოლის პროგრამაში შეიცვალა ის, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფლება არაფორმალურ განათლებას მეტი დრო და ყურადღება დავუთმოთ და ეს არაფორმალური განათლება არის ის, რაც ნამდვილად სჭირდება დღევანდელ მოსწავლეებს. შესაბამისად შეიძლება რამდენიმე წიგნის კლუბი ერთდროულად იყოს სკოლაში, ხაი მაგალითად ჩვენ სკოლაში სხვადასხვა ენაზე არის წიგნის კლუბები, მათ შორის ქართულად, ინგლისურად. ამის საშუალება გვაქვს, რომ აი მეტი ინტერაქცია გქონდეს მოსწავლეებთან, მეტი აქტივობა ჩავატაროთ და ეს იყოს სრულიად აი ლიტერატურული. დღესაც მაგალითად ამ დღესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა განვახორციელეთ ანდერსენის დაბადების დღესთან დაკავშირებით უფროს კლასელებმა. დაწყებითი კლასის მოსწავლეებს წაუკითხეს ზღაპრები და ეს იყო რაღაცა წიგნის დღესასწაული შეიძლება იყოს. რომელი ზღაპრები შეარჩიეთ ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ანდერსენის ზღაპარი პატარა ქალთევზა შევარჩიეთ. შემდეგ დახატეს მოსწავლეებმა, პატარებმა, უფროსებთან ერთად და ძალიან ისეთი სასიამოვნო და კარგი დღე იყო. იქედან მოვდივარ ზუსტად ახლა მე და თეკლაც. როგორია ბავშვების დამოკიდებულება ზღაპრებისადმი, როდესაც ისინი პირველად შეაბიჯებენ ამ სამყაროში და ამ ემოციებს თუ კითხულობთ თქვენ და იმახსოვრებთ? აი მე ჩემი შვილის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ აი ძალიან განიცდის ხოლმე პერსონაჟებთან ერთად ყველაფერს და ამიტომ ძალიან ისეთი როგორც ჩვენს ბავშვობაში იყო პრინციპში. ბავშვი არ იცვლება, მისი ფსიქიკა არ იცვლება და მთლიანად ჩართულია ზღაპარში და ქართულ ზღაპრებშიც მათ შორის, რომელიც ასეთი სასტიკია. რომელი ზღაპრები უყვართ ახლა ბავშვებს ქართულიდან? აი თუ და უცვლელია რა, ნაცარქექი აი დღესაც წავიკითხეთ, მაგალითად ანდერსენს წავიკითხეთ ქართული ზღა. ნაცარქექიაც უყვართ, ხუთ კუნჭოვი, ყველა ზღაპარი ქართული, რაც პროგრამაშიც არა სხვა შორის დაწყებით. იქნებ ჩვენი ზღაპრები არა ინტერპრეტირებული საკმარისად და ამიტომ აი ესეთ ხალასი ფორმიდან, ნუ ბჭყალებს სასტიკს რომ ეძახით, იმიტომ რომ ვიცით ხო ანდერსენზე ვილაპარაკეთ, ისიც ახალ კალის ჯარისკაცი საკმაოდ ცუდავთავდება, ქალთევზა საკმაოდ ცუდავთავდება. იცი არის აი ბავშვის სხვანაირად აღიქვამს, ისე ტრაგიკულად არ აღიქვამს როგორც ჩვენ. მე მაგალითად აი შვილი როცა გამიჩნდა, მე მივუბრუნდი კიდევ ერთხელ ამ ზღაპრებს და სულ სხვა სამყაროს აღმოჩენა იყო ჩემთვის. ამიტომ აი სხვა აი ისე ტრაგიკულად არ აღიქვამს, როგორც აი დღეს შეიძლება დასრულული ადამიანი ჩაუღრმავდეს. ანუ ჩვენ უფრო მეტ ფილოსოფიურ შინაარს ვანიჭებთ, ვიდრე ბავშვი ამ ყოველ შეიძლება ითქვას. კი, აი ესეთი ტრაგიზმი არ არის ხოლმე, რომ აი რაღაცა ძალიან არ მოუნდეს მეორეჯერ წაკითხვა, პირიქით ინტერესს აგზრავს ეს. და საინტერესოა საკუთარი ინტერპრეტაციის სურვილი თუ უჩნდებათ მაგალითად, თუ თქვენთ რომ მე აი სხვაგვარად დავასრულებდი ამ ზღაპარს, ან სხვაგვარად განვითარებდი და ძირითადად საიტკენ არის ხოლმე მათი აზროვნება მიმართული. სხვათა შორის ამაში მასწავლებლებს ვუწყობთ ხოლმე ხელს. ეს არის ინტერპრეტირება, ქვია ამას, როცა შეუძლია მოსწავლემ თავისი ფანტაზიის მიხედვით განავითაროს, შეცვალოს, იყოს მაგალითად თავად მონაწილე. ან ესეთი შემთხვევაც მქონია, რომ ერთი ზღაპრის გმირი მეორე ზღაპარში გვიმოგზაურე. კი, რა თქმა უნდა, ეს აქ კლუბის აქტივობის ნაწილია. ზღაპრები შეგიხსავთ?
კი, დაუწერიათ კი არაერთი ზღაპარი ბავშვებს და ძალიან საერთაშორისო ბემბაქთან ახი ამირანის კომიქსი ზრდასრულების გამოშვებული ერთი ეგზემპლარი სახვითსმავს და ძალიან მომეწონა. რა თქმა უნდა, კომიქსის ჟანრია, მაგრამ იქ ნაცარქექია წარახსენები, რომელსაც თავისი ზულარები უკვე ზებუნებრივამდე ყავს აყვანილი. თეკლა არის მერვე კლასელი. რა კავშირი აქვს დღეს ზღაპრებთან თავის ყოველდღიურობაში? ზღაპრებს შეიძლება ჩავატკვირას მომიდეს გადავხედო ზღაპრებს, რომელიც მიყვარს და სკოლის პროგრამაში ხდება ზოგჯერ ზღაპრები, შეიძლება პარალელი გავავლოთ რომელიმე მოთხრობასთან ან ლიტერატურულ რაიმე წიგნთან, ასაც ახლა ვკითხულობ. ყველაზე მეტად რომელ გმირს გავხართ თუ არ არის საიდუმლო? ასე არ მოხსენებ. არ გახსენდებათ? აი ჰარი პოტერიდან მაგალითად ხო გიყურებს? ჰარი პოტერი ლუნა ლავგუტს და ჰერმიონი. შეიძლება? აი ციტავ ქუდას რო არ იტყოდეთ, პრინციპში არ არის შემთთვის გასაკვირი. იცით რა მაინტერესებს? როცა ვიწყებ ზღაპრებთან შეხებას, ხო, გარკვეული ლიტერატურა გვხვდება ხოლმე ხელთ. მე მაგალითად ჩემს ბავშვობასა და მოზარდობაში არ მახსენდება ზღაპარი, რომელიც არ მქონდა წაკითხული. ბოლოს მახსოვს ბიბლიოთეკაში ჩავეწერე უბანში, იქ დავდიოდი. მეზობლების ზღაპრებს ვკითხულობ, სვანური ზღაპრებიც კი მაქვს მაგალითად წაკითხული, რა ძალიან დიდი იშვიათობა იყო იმ დროისთვის. რაც უფრო იცვლება ზღაპრების, რაც უფრო იცვლება ასაკი ბუნებრივი იცვლება გემოვნებაც, ხომ? ამჟამად რა შინაარსი ზღაპრები არის თქვენთვის მიმზიდველი და საინტერესო? რაც აი მაგალითად როცა მოსწავლეები მირჩევენ ზღაპრებს, აუცილებლად კითხულობ და ხშირად არის ხაუცხოვრის ზღაპრებს კითხულობ, პროგრამულად ქართულ ზღაპრებსაც კითხულობ და ჟანრობრივად მე პირადად ფენტეზი მიყვარს და რა თქმა უნდა ზღაპარში მიყვარს. იდეალურად ავრცელებს, პრინციპში იგივეა. ესე განსხვავება არის, აი რო გახსოვს დაუშვათ როდის დაიწყეს ზღაპრების კითხვა, შობლებან წაიკითხეს, აი იმ დროიდან და დღეს რო გადაიკითხავ, როგორც ამბობ შაბათობით, შენი დამოკიდებულება იცვლება რომელიმე გმირების მიმართ? კი, უფრო ალბათ ვუღმავდები და უფრო მეტად მესმის იმ პერსონაჟის აი დროინდელი გრძნობები და რა დღეში არის თუ მათ ადრე არ მესმოდა. და არის რომელიმე პერსონაჟი, რომელიც ახლა გახსენდება და უშოთ, რომელიც აი შენთვის რადიკალურად სხვანაირი აღმოჩნდა, როცა ახლა მერვე კლასში წაიკითხე? ზღაპრებში თუ გახსენდება? ზღაპრებში არ მახსენდა, მაგრამ ბევრ მოთხრობაში და წიგნში. ვინ მაგალითად? კიდე ხარი მოტარს დავუბრუნები და ვიბოტო რატომაც არა სევერუს ნეიპის აი ადრე ალბათ ვერ აღვიქომდი, რამდენად კარგი პერსონაჟი იყო და ახლა უფრო კარგად აღვიქომ. ანუ ზედაპირულად ნახევრად ბოროტი ადამიანი გეგონა და თურმე აღმოჩნდა ოქროს გულის ადამიანი, ხო? თეკლა, მაინტერესებს რა განსხვავება იპოვე ქართულ და უცხოურ ზღაპრებს შორის შინაარსობრივად, გმირების თვალსაზრისით, პასაჟებით, თუ აღმოაჩინა ეს განსხვავება? ძირითადად ზღაპრები მაინც არის თავგან წირვაზე, სიკეთეზე, ბოროტების დამარცხების შესაძლებლობებზე. თემები მაინც მარადიულია, ხო? არის თუ არა განსხვავება მაინც, როგორ ფიქრობთ ნარატივში? ქართულ ზღაპრებში, რა თქმა უნდა, ანუ ქართულ ყოფათხოვებას და ტრადიციებს ხვდები, ну, რა თქმა უნდა, ქართული განსხვავებულია უცხოურში. უცხოურს ზოგჯერ ვერ ხვდები, ანუ რაც მათი ტრადიციებიდან გამომდინარე და ქართული უფრო ახლოსაა. მეტი თავისუფლება სად უფრო იგრძენი? რა თქმა უნდა, ქართულში. ქართულ ზღაპრებში. ნატამასწავლებო, აი რა უპირატესობა აქვს ქართულ ზღაპრებს გვითხარით? რატომ არ უნდა დავივიწყოთ ის ისინი? ქართულ ზღაპრებს უპირატესობა არის ის, რომ უფრო ავთენტურია და უფრო კარგად იგებენ მოსწავლეები გმირებს, ადგილებს, სახელებს. აი კიდევ ძალიან მაქვს ხოლმე ესეთი პატარა კურსი ჩემეული ქართული მითოლოგიის და მინდა ხოლმე რომ აი მითოლოგიიდან დავიწყოთ და შემდეგ უკვე ზღაპრებზე გადავიდრე, რომ ის ვიცოდეთ თუნდაც აი ამირანი ვახსენეთ და ჭინკა და ოჩოკოჩი და ვინ არიან ეს პერსონაჟები, რომ ის ძალიან კარგად მიხვდეთ ადგილობრივი კუთხის დამახასიათებელი პერსონაჟი, მაგალითად თავისებურებები კი. ამიტომ ეგ განსხვავება უფრო ჩვენეულია და უფრო კარგად გვესმის
თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ანდერსენს ვერ გავიგებთ ან სხვა რომ. ხო, თუმცა მან გასხვებაც უნდა აუცილებლად დააფიქსირო, ჩემ დარწმუნებულმა ყურებელმაც ისის, რომ არსებობს ასე ვთქვათ მეზღაპრეები, რომლებიც ჩვენთვის ცნობილია, რომლებიც წერდნენ და იბეჭდებოდნენ და არსებობს ფოლკლორი, რომლის ავტორი პრინციპში კაცში უმარიცის ვინა ეს არის თვითონ ხალხი, საზოგადოება და თუ ჩაურმავდებით და უშოთ წავიკითხავთ აი არც ინდურ ზღაპრებს, ამერიკელ ინდიელთა ზღაპრებს, ჩეხურ ზღაპრებს, სლოვაკურ ზღაპრებს, ძველს და ჩვენს ფოლკლორულ ზღაპრებს, მაგ შემთხვევაში დიდი განსხვავება აღარ არის ხოლმე. იქ უკვე აი კლასიკური ყველა ერთნაირად ვითარდებოდა ფაქტობრივად ყველგან ყველაფერი და ერთნაირად იქნებოდა საქართველოში დევი და სკანდინავიაში ის ტრო. აი მეზღაპრები სხვა ამბავი მეზღაპრები შეგვიძლია გამოიგეთ. საქართველოს მიდა აღნიშნო რომ ქართველი ძალიან დიდი მეზღაპრე ყავს დღემდე გურამ პეტრიაშვილი. საოცარი ხავს კიდეც რაღაცით შეიძლება ითქვას ანდერსენს და ამიტომ ქართულიც უნდა ვიკითხოთ და ძალიან ახლოსაა ჩვენ. ეს უნდა მეკითხა თანამედროვე მწერლობა როგორ არის ზღაპრებთან მიმართებაში. საკუთ ბევრი პროზაული ნაწარმოები იქნება დღეს ქართულ რეალობაში, თუმცა ზღაპრები იშვიათად რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ხო? კი, ნამდვილად ასეა, ზღაპრები მეტნაკლებად უფრო იშვიათია, თუმცა აი პეტრიაშვილი ვახსენე და შეგვიძლია დღესვე დავიწყოთ კითხვა იმდენად საოცარი და კარგი ნაწარმო. თუმცა იქნება აი წიგნები თინეიჯერებისთვის, მოზარდებისთვის, ქართული წიგნები არაერთი. ამიტომ ამის დეფიციტიც არ არის დღეს ქართულ ბაზარზე ლიტერატურაში. თეკლა, როგორ აფასებს სასკოლო ლიტერატურას უშუალოდ, ესე სწავლის აუცილებლობის წინაშეც დგახარ. საინტერესოა შენთვის და რას გაძლევს ხოლმე წლიდან წლამდე, აი როდესაც მოდის არდადეგების დრო და შესაძლოა შენს გონებაში გადახედო იმ დაგროვილ ცოდნას, რას ხვდები, აი რა მიიღე, რაში გამოიყენებ? სასკოლო პროგრამის საკმაოდ საინტერესოა და ამას ხელს უწყობთა დამასწავლებელი უფრო მეტად აფართოებს ჩვენ თვალსაჩინოს და დამატებით ლიტერატურასაც გვეუბნება საინტერესო მოთხრობის შემდეგ დავალებებს გვაძლევს, რაც ცოდნის გაღმავებაში გვისყოფს ხელს. ზოგი მოთხრობა რაც სულ გამყოფ და სულ მახსოვს და არის არა მარტო ლიტერატურა, არამედ როგორც თქვენ მითოლოგია, აი რაიმე ლექსიკური მარაგიც და ნუ ისტორიული რაიმე მოქმედება. რომელია შენი საყვარელი ქართველი მწერალი, რომელიც აღმოაჩინე? ასეთნაირია თქო, მაგრამ აი მაგალითად წელს წავიკითხე თამარ გეგეშიძის წიგნები, ნატამასწავლის რჩევი და საკმაოდ მომხიბლა. რა მომხიბლა? რა თემები აი გაშლილი? თანამედროვე საქართველოს ყველანაირ ასპექტში ვხედავთ და ნუ წაკითხვის დროს ხვდები რომ აი ეს მოხდა ახლა და ყოველდღიურ ცხოვრებაშია. აი ჰაგიოგრაფიაზე დაიწყო მსჯელობა ცოტა ხნის წინ საქართველოში. პერიოდულად არის ხოლმე ეს ტალღა აგორდება ხომ სხვადასხვა საკითხზე და ითქვა რომ აი უნდა ისწავლებოდეს, არ უნდა ისწავლებოდეს, თუმცა იშვიათად ვეკითხებით ხოლმე ჩვენ მოსწავლეებს აზრს და იშვიათად გამოგვაქვს დასკვნები და გადაწყვეტილებები მათგან გამომდინარე. თქვენი დამოკიდებულება როგორია? აი მეხუთე კლასში უნდა ისწავლოთ ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებები? მეხუთედან იწყება ხო როგორც ჩვენ? მე-10 კლასიდან იწყება ჰაგიოგრაფიული ნაწარმოები. ჩვენ შემთხვევაში იყო პირიქით ხო? ჰაგიოგრაფიული ნაწარმოები თეკლას შენ არ უსწავლია და რა ვიცი მე ჩემს აზრს გეტყვით რომ რაღაც ანუ არ უნდა იყოს ესეთი რადიკალური განხილვა და ასეთი ტრაგედია არ უნდა შეიქმნას ამ თემის ირგვლივ ჩემი აზრით და კი და მე-10 კლასი რა ხან ახსენეთ ისიც უნდა თქვით რომ მე-10 კლასში საკმაოდ ცნობიერება აქვს ადამიანებისთვის რომ მასწავლებლის დახმარებით გაიგოს. როგორც მეთოდები უნდა იყოს უფრო შეცვლილი, გამარტივებული, არ უნდა იყოს წოდების ფორმა. მიწოდების ფორმა არ უნდა იყოს მაგალითად რაღაცა ჰაგიოგრაფიული ტექსტის მთელი გვერდის დაზეპირება საჭირო, ხო? ძალიან ბევრი და საინტერესო თემებია იმ ჰაგიოგრაფიაში სწორედაც და ამის გაშლა და მორგება და შეელობა ამაზე და რა თქმა უნდა აზროვნების განვითარება და ცნობიერების ამაღლება შეიძლება. ამიტომ ასევე სწავლება თუ დაიწყეთ. როგორი იყო თქვენი პირველი შეხება ნაწარმოებთან და რა შთაბეჭდილება დაგიტოვეთ? ну, რა თქმა უნდა, ზოგადად რა ხდება ნატამასწავლე მოგიყვა და ну, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა ყველა თემას ეხება და საქართველოს საგანძური არის. და ну, ჯერ საზაპირები მთავარი რაღაცები გავიარე და რა თქმა უნდა, მახსოვს და
მინდა რომ კიდე გავგზავნოთ. აი მე დავინახე რაღაც საოცარი ინტერაქციის ნაპერწკალი თქვენ შორის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დამრიგებელი ხო არ ხარის ნატო მასწავლებლო? დამრიგებელი. აი ეს კი აღმზრდელის ფუნქცია ჩაგითავსებიათ. სულ რაღაც ერთი წელია. უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა ძალიან. შემდეგ შეხვედრამდე დიდი მადლობა, რომ დრო დაგვითმეთ. ესე იგი თეკლა ნარიმანაშვილი, მე 8 კლასის მოსწავლე და ნატა ჩახვაძე ქართული ენისა და